გრძელდება ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკომელი ქიშვილთან ერთად. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ საღამშვიდობის. Რასთვარია, მადლობა რომ გვისმენთ და მადლობა რომ გვიყურებთ. ესე იგი, გარდა იმისა რომ შეგიძლიათ გვისმინოთ, ასევე ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არდაიდარდო შეგიძლიათ გვიყუროთ კიდეც. იხილოთ თქვენთვის საყვარელი ცნობადი სახეები და ჩვენთან ერთად შეიქმნათ საუკეთესო განწყობა. სულ წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმრები. ესე იგი, ადამიანებს თქვენ ძალიან კარგად იცნობთ, მინდა გითხრათ, მუსიკოსი თემო ხვიბლიანი, პოეტი და შემსრულებელი ბაჩო რამიშვილი და უამრავი კარგი სიმღერის ავტორი შეთე. სხვათაშორის, ხო, შემდეგ ვისაუბროთ ამ თემაზე. როგორ ხართ, როგორ განწყობაზე იმყოფებით, ჯერ მითხარით. მოგესალმები, თაკო, მივესალმები მთელ საქართველოს. კარგანწყობაზე. რამდენი ხანი ისე არ ყოფილხარ ჩვენთან სტუმრად, არა? ძალიან დიდი ხანია. ხო, აი წლებია, წლებია და არა და 90-იან წლებში რა პოპულარული იყო თქვენი ჯგუფი, თქვენი სიმღერები და სადაიკარგა მერე თემო ხვიბლიანი. Ну, იყო რაღაცა პაუზა პატარა, მაგრამ ისე. პატარა არა, საკმაოდ ისე დიდი პაუზაც გამოვიდასავით, არა? დიდი გამოვიდა, მაგრამ. ხო. Ну, ახლა ყოველ შემთხვევაში ისევ ხასიათზე ვარ სიმღერის და შენ კი და ზოგადად ჯგუფზე თუ ყოფილა საუბარი აი ამ ხნის განმავლობაში, რომ თქვა ისევ შეიკრიბოს ჯგუფის საუნდი, თუნდაც განახლდეს ის ძველი სიმღერები, რომელიც ხალხს უყვარს, თუ ეს უკვე გვერდზე გადადებული თემაა, ასე ვთქვა. არა, ჯგუფის თემა უკვე დაიხურა რამოდენიმე წელია ამ შემთხვევაში, ამ ეტაპზე მხოლოდ მე მოყვაწეობ ამ სფეროში იმ ჯგუფიდან. გასაგებია, კარგი, მე მინდა წარმატებები გისურვო. პრინციპში პატა ყოლბაიაც ასე თუ ისე აქტიურობს სოლო კარიერას გულისხმობდა და თან პატა სიმღერა დაპრემიერდება დღეს, ხო? ხო, მასია. კი, პატა სიმღერა. რომელსაც მოვისმენ ჩვენ აუცილებლად. ბაჩო, ეხა შემგვეთხარი როგორ ხარ? ესე თან მიმდევრობით ვისაუბროთ. კარგად, კარგად, მადლობ. თავად როგორ ხარ? მოვიკითხავ მეც ასევე რადიოსმენელს ყოველას. Ну, моглет, რა ვიცი, მუშაობთ აქტიურად, მე და თემო მიმუშავეთ ამ კონკრეტულ სიმღერაზე. მე როგორც ვიცი, ანუ შენი სტუდია გაქვს, ხო? ხმის ჩამწერი. კი, საკუთარი სტუდია. სადაც ძადება ეს შენი, ასე ვთქვათ, რეპერტუარი. არა მარტო ჩემი რეპერტუარი, არამედ სტუდია ემსახურება. და რა ქვია სტუდიას, ბაჩო? სტუდიას ბაჩო არ ქვია, სტუდიას ქვია. ნუ ძალიან მოგრძალებულ რამ პროდაქშენი დავარქვით. როგორ? რამ პროდაქშენი. რამ პროდაქშენი, გასაგებია. და შეთეს მივესალმები აქვე და მინდა აღნიშნო რომ ესე აქტიურად წლებია ჩვენ სტალღაზე ისმენენ ჩემ სიმღერას, რომელსაც მე ვასრულებ უშენო დღე და ყოველთვის აღნიშნავ ხოლმე რომ აი ავტორი მიყვარს მე ყოველთვის ანოტაციის გაჟღერება ჩვენ სეთერში, იმიტომ რომ მსმენელმა უნდა იცოდეს გარდა შემსრულებლისა ვის ეკუთვნის მუსიკა, ხო მასია, იმიტომ რომ ძალიან დიდი აქცენტი კეთდება ყოველთვის სიმღერის ხარისხზე, მის მელოდიურობაზე და მინდა აღნიშნო რომ აი ეს ის შეთია ხალხო ვინც გახლავთ ავტორი ჩემი უშენო დღის და მადლობა ამ სიმღერისთვის, იმიტომ რომ ესე წლებს გაუძლო, ასე ვთქვათ, რაც არ დაიდარდოში ვარ 16 წელია და როგორ განწყობაზე ხარ და როგორც მივხვდი, ესე იგი სამივე ერთად ხართ ბაჩოს ხმისჩამწერ სტუდიაში, ხო? რაღაცა ერთობლივად მუშაობთ და მზადდება პროექტები. ანუ ეს სამი ადამიანი ვაკეთებთ ჩვენ შემოქმედებას, სხვისასაც რა თქმა უნდა და ვემსახურებით ხალხს, ესე იგივე ჩვენ თავსაც. ხალხისთვის. პირველი რიგში ხალხი. სტუდია, აბარა, აბარა, ყველაფერი ზოგადად ხალხისთვის კეთდება ამ ცხოვრებაში. ხო, აი, ნახეთ რა кай სლოგანი დაუბადე. სახალხო სტუდია, ასე რომ ვთქვა. სახალხო სტუდია არის და რასთავარია მზადება ის, რაც გიყვართ, რაც მოგწონთ, ხო? ჯერ პირველ რიგში ანუ თქვენს რეპერტუარს და თქვენს, ასე ვთქვათ, შემოქმედებას გულისხმობ. კი, ბატონო. კარგით, დღეს ცოცხალი შესრულებაც გვექნება, კარგია რომ გიტარით მოხვედით და ესე იგი, მოდი დავაპრემიროთ ახლა რიგით პირველი სიმღერა ჩვენ სტალღაზე. ეს გახლავთ სიმღერა ერთხელ გაკოცებ და წავალ, ხო? დიახ, დიახ, დიახ. სიმღერა რომელიც ძალიან ცნობილია და ძალიან ბევრი წლის წინ მღეროდა ჯგუფის საუნდი. ამის შემდეგ კიდე ბევრი მომღერა, მათ შორის შენც თაკო. კი. ძალიან კარგი მომღერი და სხვა. აღარ აღნიშნე, ხა თორე გამოვარჩევ თავზონო ვილაპარაკო. ისე მიხარია რომ მოხვედი ამ სიმღერით. აი ნუ კიდევ ერთი ვერსია შეემატება. კი, ნამდვილად რა ჯერობლი, კარგი შესრულება იყო შენის ნამდვილად ასევე და გადავწყვიტეთ მე და ბაჩომ რომ გაგვეკეთები და ასე თანამედროვე ვარიანტი. ხა, ცოტა სხვა სახით არის, თან. ცოტა სხვა სახით არის წარმოდგენილი.
Ну, სულიყო ხოლმე საუბარი ამ სიმღერაზე, რომ ერთხელ გაკოცებერ, ну, ალბათ გახსოვთ, ახლა ძველ ამბავს ვიხსენებ, როდესაც ანუ წავალ რა არის და მე უცბად მომივიდა იდეა, რომ ერთხელ გაკოცებ და შენი ცხოვრებიდან წავალ მეთქი და ну, უცბად მე მოხდა ამ სიმღერის გარჩევა, ანუ ფრაზა მოიტანა თვითონ ამ სიმღერაზე მუშაობა და მე შემდგომში საფულში ერთად ვიყავ ცოტა შორის, მთელი რამ პროდაქშენი ვისვენებდი, ჩვენ არამარტო სტუდია გვაქვს, არამედ ერთობლივი შემოქმედებაც გვაქვს, ერთობლივად ვაკეთებ სიმღერებს, გვეგმავთ ანუ სამომავლოდ უკვე კონცერტებს, სამივეზე გულისხმობ, ჩვენ ცოცხალი ბენდიც გვყავს შესაბამისად უკვე და უკვე რეპერტუარიც მზად გვაქვს და ძალიან მიხარია ის, რომ თემო დაბრუნდა ჩვენთან ერთად, არამარტო იმ ბალანს და მასტერინგს აკეთებს, არამედ უკვე თავისი პირადი რეპერტუარიც გააჩნია გარდა ამ სიმღერის და მიხარია, რომ ესეთი ნიჭიერი ადამიანი დაუბრუნდა თავის ადგილს, სადაც უნდა და ის, რომ აი ამდენი ნიჭიერი ადამიანი იმყოფება ამ ხმისჩამწერ სტუდიაში, ხო? Ну, შეეთეზე აღარ ვლაპარაკობ, ამას მერე. თემო, იცი ამ ინტერესებს, ანუ აი ჯგუფ საუნდზე ხა, ну, ძალოვნებურად გვიწევს საუბარი და აი ის პერიოდი რომ გავიხსენოთ, ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სიმღერა იყო, ხო? ერთხელ გაკეთდა და წავა. ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სიმღერა იყო პაატას ეკუთვნის ეს სიმღერა, ყოლბაია ჩვენს მას. ტექსტი? ასევე ტექსტის პაატასია და ну, დანარჩენი ამ სიმღერის შესახებ ყველამ ვიცით, ის ძველი ვერსიის შესახებ და ეძღნებოდა ზოგადად ვინმეს, ხომ არ გახსოვს რაღაცა ისტორიასავით ამ სიმღერაზე, ვინმეს ხომ არ დაიწერა? კონკრეტული მიწა. ხათი შეიძლება მე როგორც გოგო მე სიმღერა რომ მიმღერე კი მეკითხებოდა, კარგი რა თაკო რა, ეხა შენ როგორც გოგო ისე ვამბობ, ერთხელ გაკოცებ და წავალდა. მეთქი ხო არა, რატომაც არა. რატომ შეიძლება ერთხელ გაკოცებ და შენი ცხოვრებიდან წავალო, ბაჩო თქვა ესე. ხა. ანუ იქ რაღაცა გარკვეული რეჩიტატივებიც არის, ხო? მე მაქვს ინტერნეტში შემოსმენილი თქვენებული ვერსია და მიხარია ის რომ დღეს ჩემს გადაცემაში დაპრემიერდება არანჟირებას შეიძლება დამზადა რამ პროდაქშენში დამზადა ესეც რა თქმა უნდა და არანჟირების ავტორი არის შეთე. შეთე. ეხლა კოვიდზეც მინდა ვისაუბროთ აი რეგულაციებზე და თქვენს ასე თქო და განწყობაზე შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით. Ну ძალიან სამწუხარია ზოგადად რაც ხდება ქვეყანაში არამარტო ჩვენთან სოფლიოში. თუმცა რაღაცნაირად უნდა აუბოთ ფეხი ამ ყველაფერს, უნდა გაოფრთხილდეთ ერთმანეთს, უნდა ვატაროთ პირბადე როგორც მოგვიწოდებენ და ასე შემდეგ. უნდა ვიყოთ დისტანციურად. ისე პირბადეებით კი მოხვედით, ანუ რეგულაციებს ვიცავთ, რა შევიზავთ მაქსიმალურად, ვისპირდებით ყველანაირად. ჩასხმითა ყველანაირად ვისპირდებით. და ვცდილობთ რომ მაქსიმალურად. მეც არა თქვენ სპირტისუნი, რატომ მეც ათქო? მოხვედით. ხა იმეც ფიქრობ რომ მსგავს გზას დავადგე. ცოტა დავლიან შეგვერგება. ეგეთი ამბავია რა. ხო, სიმღერა ხო არის. ხო, კი არის. სამი დალია შეგერგება. სამი წარის ხო. სამ მან დავარდი ჩვენ სამამდე. კარგი, მე მინდა რამოდენიმე SMS-ი ამოვიკითხო აქვე. გამიხარდა თემოს ნახვაო, თემო ხუბლიანი დიდებული. პიროვნება TV5-ზე მის არხზე სპორტული ინფორმაციები მქონდა, ოქრო ადამიანია, მოვიკითხავ მის ოჯახსო. აი ესე მოგიკითხეს დიდი სიყვარულით, მაგარია და ვგიჟდები, სულ მაქვს ჩართული, არ დაიდარდო წარმატებები მათ ვისაც მიყავს გადაცემა. მადლობა თქვენ, გისურვებ ჯანმრთელობას, ბაი ბაიო. ბაი ბაი, თაკო ლამაზმანო, ძალიან მაგარი წამყვანი ხარ და დიდებული. მომღერალი სასიამოვნო ხმის ტემბრი და ძალიან მაგარი გოგო ხარ, უფალი ქფარავდეს, გისურვებ ყოველივე საუკეთესო, წარმატებებიო. მადლობა ჩემო კეთილო ადამიანებო, მეც ასევე ძალიან მიყვარხართ, მიხარია რომ გვიყურებთ, უსმენთ არ დაიდარდოს და უსმენთ ყოველ პარასკევს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და მე მინდა ახლა ლაივი შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს, რომელი სიმღერა გაჟღერდება. სიმღერას ქვია მოგონებები, ნუ აკუსტიკური ვერსია შემოგთავაზებთ ამ სიმღერის. დავიწყოთ. ვის ეკუთვნის ანუ სიმღერა მოგონებები და მცირე ანოტაციასავით ამ სიმღერის და შემდეგ გავაჟღეროთ უკვე. Ну, სიმღერა რა თქმა უნდა ეკუთვნის შეთეს. ტექსტი მეკუთვნის მე. და ნუ შეთე, აი საერთო ჯამში რამდენი სიმღერა გაქვს? ეგრე ზუსტად. Ну, შეიძლება ზუსტად არ ვიცოდეთ, მაგრამ ის რომელიც უკვე მზად არის, მოდი ასე ვთქვათ მაშინ. არც ეგ ზუსტად. აა, ეს კი ბევრი იწერება, ანუ რამდენად ხშირად წერ ხოლმე? რა სიხშირით იწერება? ანუ სიხში გააჩნია. ცოტა ახლოს რომ ვისაუბროთ მიკროფონთან. ანუ ხასიათი როგორ ხარ?
აღარ ესე რაღაც მოდი ვიღაცა რომ მოდის სახე სიტყვა შემკვეთი და გეუბნება ესეთი მინდა რაღაცა ესეთ პლან დამიწერე რაღაც რაღაც ანუ შეკვეთით ვერ დაწერა სიმღერა მაგის თქმა უნდა. კი, გეთანხმები. ისე შეიძლება დაწერო კიდეც ალბათ, მაგრამ ისეთი ვერ იქნება, ხო? ანუ ჩვენი სიტუაცია რო გავიხსენოთ, გახსოვს შენი სიმღერა. ხო, ჩემი დაწერილი სიმღერა. ანუ უშენო დღე. უშენო დღე. ანუ შენ მოგერგო, ხო? ეს იყო დაწერილი. მე მახსოვს შენ რამოდენიმე სიმღერა ქონდა. და ხო, რაღაც ამ სიმღერაზე, ხო? ინდივიდუალურია რა მოკლედ. ისე რომ აუ, მე ესეთი მინდა ვიღაცები ძახენ ესეთ პონჩი სიტუაციაში ამ სიტუაციაში. ხო, მაგრამ შენ საკუთარ თავსაც ხო უნდა ხედავდე იმ სიმღერაში? ზართული ესეთი მინდა, შეიძლება ის არ იყოს შენთვის. ანუ რა ხდება, იცი, ვინც წერს ის უფრო ხედავს სხვა სიმღერებს. ჩემ ჩემას ვიცი რა. ვიდრე, აუ, მე ესეთი მინდა და იმ დროს ის ვერ ვღერის ისეთი რომ. ხო. ხო, აი მაგაში გეთახვები, კი ბატონო. ასე რომ ზუსტი შეჩევა უნდა მოხდეს. ხო, თუმცა მე ხდება მოერგე, შეიძლება ვერც მოერგო იმ სიმღერას ფიზიკურად, იმიტომ რომ არ იყოს შენი. თუ არ იგრძენი, გამორიცხულია, ვერ იმღერებ ფიზიკურად. შეიძლება ერთხელ იმღერო, მაგრამ ესე სახალხო. ბაჩო, აი შენ შემთხვევაში რომელი სიმღერა არის, აი ყველაზე მეტად რომელიც ხალხმა შეიყვარა და რომელსაც ყველაზე დიდი გამოხმაურება მოყვა, თუნდაც ინტერნეტის საშუალებით YouTube არხზე, იმიტომ რომ დღეს ინტერნეტი პირველ ადგილზეა. თუ პირველს ვიტყვით, რა თქმა უნდა, იყო რამიშვილების დუეტი მარტისთვია შენი, რომელსაც საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა, მილიონები ნახვები, ძალიან ბევრი ადამიანი. ისე წელს მარტი ვერ გააცილე. წელს ფოტოშოპის ციტრა არაფერი არ არის. წელს ვერა, მაგრამ მომავალ წელს ან ვესეთოთ არაფერი არ არის. გვიანი ფიქრობ რომ ეს ყოველთვის. მე მითან გამახსენდა ხანდა მეცინი ბოლოს. წელს ფოტოშოპს დაყო იყო წამყვანი კონცერტის. ძალიან ბევრი ბოლო მარტი რო გავაცილეთ. ძალიან დიდი ხნის მეგობრობა გვაკავშირებს მე და თაკოსთან, ნუ მაგ კონცერტზეც იყო რაღაც ისეთი კარგი რაღაცა. კურიოზები. ხო. ფოტოშოპის ციტრი როგორ არის? აი მარტი წელსაც ვერ გავაცილე და აი ძალიან დამწყდაგულია, თითქოს ამოვარდი ყველაფრიდან, იმიტომ რომ როდესაც რაღაც მარტი ისეა, რომ თითქოს ვაჯამებ ამ ყველაფერს. ხო, რაღაცა ტრადიციას ავიდგა, ხო, როგორც ახალი წელია, ისეა ბაჭო რამიშვილის მარტის გაცილება. და ეს ყველაფერი, იმიტომ რომ არც ეს კონცერტი არ იყო, მე მითუმეტეს ყოველას გახსოვს, როგორი დეპრესიული წელიწადი ჰქონდა, ეს 2020 იყო რაღაც კატასტროფა და შესაბამისად ეხლა უფრო რა არის, ისე რომ უფრო მოტივირებული ვარ თიმისთვის 2021-ში, ის მარტიც უნდა გავაცილოთ და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ და ძალიან ბევრი კარგი რაღაცები მოხდეს ყველა ცხოვრებაში და კი, ყველა ცხოვრებაში თემის საფუძვლის მასშტაბით ყველა ჯანმრთელობა უსწორო და დაწმუნებული დამოხტული ხა ადამიანი და გარეთ რო გამოვლენ არ ვიცი რა მოხდება. ალბათ ბევრი მაგარი რაღაცები მოხდება. ხო, ორი თვის მეორე. Ну, ალბათ ორი თვის მეორე და მეტი აღარ მოხდება ჩაკეტები. და ხო, მითხარი ბაჩო, შენს რეპერტუარს რაც შეეხება, დაგროვდა ალბათ ხო სიმღერები თავისთავად და აღნიშნე შე რომ კონცერტებსაც გეგმავდითო სამწუხაროდ რაღაც აი ამ კოვიდიდან გამომდინარე სავარაუდოდ გადაიდებოდა ეს კონცერტები, თუმცა აი ალბომზე ხომ არ ფიქრობ საერთო ჯამში რამდენი სიმღერა გვაქვს საალბომოდ და იგეგმება თუ არა ეს ყველაფერი? Ну, с альбомом ცოტა შორია მინდა თქვენ, იმიტომ რომ ჩვენ დაახლოებით 7 სიმღერა გვაქვს უკვე, რაც შეიძლება რამ პროდაქშენში, იმიტომ რომ მოხდა სტილის ცვლილება, მოხდა მთლიანად გადაწყობა ახალ ჟანრზე, ახალ სტილზე, ახალ ხარისხზე და შესაბამისად 7 სიმღერა გვაქვს ამ წუთში. თუმცა მუშაობთ ინტენსიურად, გვინდა რომ გავაკეთოთ ალბომი, გვინდა რომ ეს ალბომი გავაკეთოთ კონცერტის სახით პირველ რიგში, ანუ გვინდა რომ live შემოქმედება გავაკეთოთ, რომელსაც გეგმავთ. თუმცა იცი ესეთი მომენტია, რომ ვერაფერს ვერ გეგმავთ. ოღონდ ძალიან საინტერესო იქნება. საინტერესო არის, მაგრამ რატო live შეიძლება სტუდიიდან დაიგეგმოს, შეიძლება იქ შესრულდეს ის სიმღერები, რომელიც გინდა რომ ალბომში იყოს შესული და შევაზავარაო. სამნი ვართ ჩვენს გარდა, ანუ ცოტა ვართ 8 ადამიანი. ხო, შესაბამისად, ბეკვოკალისტებია, ბასისტია, დრამერია. ვერ შეკრება ამდენ ადამიანს, მე მეტყვით ეს გადამღები ჯგუფი. და რეგულაციებიდან გამომდინარე ეს ყველაფერი. ვერ გააკეთებ ამას ფიზიკურად ამ ეტაპზე, მანამ არ ჩაცხნარდება, არ ჩაცხრება ეს ვითარება. თუმცა, ნუ, კარგია იმ კუთხით ვიტყვი, მე დადებით შევედავ ხოლმე ყველაფერში. შესაბამისად, კარგია, რომ ჩვენ მუშაობთ სტუდიაში აქტიურად და მაქსიმალურად შეიძლება გავფილტროთ ყველა სიმღერა და ფილტრაცია გავაკეთოთ და იქიდან საუკეთესო ავიღოთ. ეს კარგია, ანუ არ გეჩქარება, დრო გვაძლევს ამის საშუალებას. დრო გაქვთ იმისა, რომ კი ბატონო, უფრო რაღაც ერე. ხო, ეჩქარა გავაკეთოთ ალბომი გამოუშვათ. ეს მოტივაცია არ გვაქვს. გვაქვს ახლა ის მომენტი, რომ მოდი მანამ დრო გვაქვს ვიმუშაოთ და შესაბამისად მივიღოთ საუკეთესო უკეთ. კარგი, ეს რაც შეეხება შენს რეპერტუარს და როგორც აღნიშნეთ, ანუ სტუდია კიდევ სხვა ხელოვან ადამიანებს ემსახურება და იმ პროექტებზე რომ ვისაუბროთ, რომელიც ამ სტუდიაში დამზადდა, ან ახლა მუშაობის პროცესია. ანუ კიდე დამზადებულია ჩვენთან ეს დუეტიც მოვა ალბათ, ალბათ კიდე მოვა, ალბათ
თამონა მიქელაძის და ბაჩოს დუეტია კიდე. ხო. კიდე ტატიშვილი ნოდიკოს უკეთებ სიმღერას. ეგ არის. აუ, ბევრია ძალიან, მინჩა მოყარა. დამწყები მომღერლები სიმღერები ბალვანგები დაწყებული პროექტები რომელიც შეესრულა. ბევრი დამწყები მომღერალი და ბევრი ცნობადი ხალხისთვის საყვარელი ადამიანი რომელიც მუშაობდა თანამშრომლობს თქვენ სტუდიასთან. დამწყები მომღერლები უფრო ჭარბობენ, იმიტომ რომ რაღაც სხვანაირი თავობა მოდის, უფრო მე მგონი მე თუ მკითხავ რაღაც სხვა გემოვნება, და იგი ხარია რა. ანუ რეალობიდან საინტერესო ადამიანები მოდიან, ხო? ამ რეალობიდან ძალიან სხვაგან არიან რა და ეგ მიხარე საინტერესო. ისა ყოველთვის ხო, ყოველთვის საინტერესოა დამწყებ მომღერლებთან მუშაობა, მე ვფიქრობ და თუნდაც ისეთ კომპოზიტორებთან და ავტორებთან, რომლებიც არ არიან იმდენად პოპულარულებიც. ალბათ მაგაში დამეთახვე, იმიტომ რომ შეიძლება უცბად ისე როგორ ამბობენ, გაარტყას ჰიტი, ხო? და ამიტომ შეიძლება ძალიან ცნობილ ადამიანს შეუკეთო კიდეც რაღაც სიმღერა და ვერ გამოვიდეს ისეთი როგორც საჭირო. და იცა მაინტერესებს, ანუ ძირითადად და მთელი მსოფლიოს მასშტაბით არის ყველა მაინც გადაცული ამ რიმეიქებზე, ხო? აი ძველი სიმღერების რაღაცა განახლება. და როგორ ფიქრობთ, არის იმის საშუალება რომ ახალი შეიქმნას ამ ყოველფერთან ერთად? აი ეს როგორ არის, აკო რატოა გადაცული გეტყვი? იმიტომ რომ ეს არ ამარტო საქართველოსია ლაპარაკი, ალბათ ამეთანხმები, ხო? პრობლემა არ არის. მე თუ მკითხავ რაღაც თვითონ მელოდიურობა მოენატრა ხალხს. ანუ ის ძველი იყო არ თუ რამე კეთება მელოდიური იყო ის ხაზე და აა დღევანდელი რაღაც ცოტა 80-იანი მე ვიგებ ცოტა მარტივი გზას არის არა იმიტომ რომ იცი რა ეს სიმღერა ხო ხალხმა იცის და ვფიქრობ რომ უფრო გაიტდება და უფრო აიტაცებენ ვიდრე რომ ახალი შეიქმნას კი რა თქმა უნდა მართალია ალბათ ეგ მომენტიც არის კარგი თემო შერას გვეტყვი ახალ სიმღერებთან დაკავშირებით და ბევრი ჰიტი იყო რომელიც ჯგუფ Sounds ქონდა მე მახსოვს ის სიმღერები და აპირებ თუ არამ რომ ახალი ინტერპრეტაციით შემოგთავაზო თუნდაც აი როგორც ეს სიმღერა ერთხელ გაკოცებდა ძალა არ ვიცი იდეაში შეჯერობით მას გავსი არაფერი ქონია ძველი სიმღერებიდან მე მგონი ეს იყო ერთადერთი რომელიც გავაკეთეთ და ეს იქნება ალბათ ბოლო და დანარჩენი რეპერტუარი ჩემი როგორ მომიჭრა უცბად ესე იგი ფოტოშორის ჩვენ შეგვიძლია რომ დავერიოთ ფოტოშორის აი როგორ არის იცი რომ მეც ესე ვფიქრობ რომ მაინც აი თუნდაც ოთარის სიმღერა რამიშვილის სწორებული სიმღერე მე იყო საუბარი თუ მიშიკომაც მითხმოდი ესეც სიმღერე იცი რა ძალიან ხელი ვარ მაგ ამბავში და ვცდილობ რომ სხვის შემოქმედებაში ბევრი არ გავაკეთო ერთი გავაკეთე და მორჩა მე ესე ვფიქრობ და კარგია ხალხმა შეიყვარა და დამთავრდა ხო იქ სულ ახლა ოთარის ბატონო ოთარის სიმღერა სხვა რომ ვიღერებ ანუ ეგაც საუნდიც იცი რა არის შეიძლება და არ გამოსულიყო შეიძლება გამოსულიყო არ ვიცი ხალხმა შეაფასოს თუმცა მე ვფიქრობ რომ ეს სიმღერა დაიდო თუ არა 900,000 უკვე ნახვა აქვს ვფიქრობ რომ იმუშავა სიმღერა მოეწონა ხალხს კარგი ვერსია გამოვიდა მაგრამ კიდე საუნდი სიმღერები ვაკეთოთ მე ვფიქრობ ნუ არ ალბათ უფრო არ გავაკეთებთ ამას ალბათ ნუ ჩემი პოზიცია ესეთია, თუმცა შეიძლება სხვა გავაკეთოთ მომავალში. სხვა რაღაც გენიალური კომპოზიტორის ან გენიალური რომელიმე სიმღერის რიმეიკი მოხდეს, მაგრამ მაინც ვცდილობ რომ ჩვენი გავაკეთოთ და ჩვენში ვიტრიალოთ. თუმცა ხანდახან კარგია, როდესაც ძველი სიმღერა სიმღერით ამას მართალია, ეს ძალიან აქტიურია და ყველა აკეთებს და მე მივესალმები პირადად რომ ახლა მე ვფიქრობდი და მივხვდი იმას, რომ აი თქვენ სტუდიაში რამდენად კომფორტული იქნება, როცა თუნდაც დამწყები მომღერალი მოვა, ხო? იმიტომ რომ აგერ ადამიანი ლექსებს წერს მუსიკა არანჟირება თავისთავად შეგიძლიათ ისეთი ფორმა მისცეთ სიმღერას რომელიც ჭირდება ურჩიოთ რომ ეს სწორი გზა არის ხო ხომასია ანუ საერთო ჯამში კი ბატონო რაღაცა მთელ პროდუქტს შეუფუთავთ ხო სრული შეფუთვით თავზე ყველაფრით საერთო ჩაწერა ბალანსი დაწერა სიმღერის ყველაფერი შედის თქვენს სტუდიაში მსგავსი ნიჭიერი ადამიანები დასთავარია კი ბატონო ხარისხი და მსგავსი ნიჭიერი ადამიანები იზრუნებ თუნდაც იმ ახალბედა ვარსკვლავის გამოჩენაზე და მის პოპულარიზაციაზე, ხო? ანუ სტუდიაში რომ ფეხ შემოდგავს ადამიანი დამკვეთი, იქ სრული კომფორტი ეძლევა მას. ება სრული ჩამოყალიბებული სიმღერით. და ალბათ სტორი მიმართულების მიცემაც, ხო? აი ჩვენ ხა ვისაუბრეთ იმაზე, რომ შეიძლება ვერ მოერგოს, შეიძლება უყვარდეს ეს რაღაცა გარკვეული სიმღერა, მაგრამ შენ ვერ დაინახო მისი თავი იმ სიმღერაში, იმ კონკრეტულ ჟანრში. ხო, ანუ რა მხარეა რომ შეიძლება მომწონდეს რაღაც სიმღერა და მარტო მომწონდეს და ის
ისე მუცა არის ხშირად მსგავსი. არა, ბევრია ძალიან ესეთ სიტუაცია, რომ ადამიანს მოსწონს აი ესეთ რაღაცა შეგიძლია რომ გააკეთო რაღაცა მიახლოვები და რაღაცა. ამ დროს იმას მოსწონს, მაგრამ რო ააკეთებ, ხო? ამ დროს ვერ ბღერის იმას. მისთვის არ არის ეს ყველაფერი. არა, მე მაგას შექმნილი და გაკეთებული. მე უფრო ხვდები, იმიტომ რომ იმის ტემბრიდან გამომდინარე, რა შეუძლია ვოკალური მონაცემები რა აქვს. და რა სწორია, ბაჩო, მაგნიშნავთავადი გიძნობა. და მაგალითად ჯექსონი ძალიან მომწონს, მაგრამ ბაჩო, ხა წარმოგიდგინე. არა, იმღერო, არა, მე წარმოგიდგინე, შენ ჯექსონი წილეთებით რო გამოდიხარ მაგის გაცილებას. ნუ, ეხა ეგრეც არ არის, რამიშვილი ვარ, კარგი ილეთები მაქვს, სუხიშვილი, რამიშვილი ამბავი. არა, ფეხის გაცურებით. ფეხის გავაცურე. ძალიან საინტერესო იქნებოდა. ეხა წარმოგიდგინე, ეს მარტის გაცილება იხსნება მსგავსი შოუთი. რო ბაჩო გამოდის. ისე ხوارცადოთ და კომენტარში. კი, მე კარგად გამომივა, იმიტომ რომ მე ისეთი წავიქეცი მარტის გაცილებას ეს წეიდანზე. რო და გამოსტილება გაქვს უკვე წაქსე. არა, კერძო, აი ეს გავგორდი. ხოცი კონცერტი იწყება და თაკოს ვერ ხედა. და მე ხო ვაიცე, გადავგორდისავით თან წონაც მიწყობდა ხელს. ბევრი გორაობის შემდეგ. ხო, ამიტომ რომ ძალიან თქვა რომ ძალიან ფანტასტიკურად გამოიყურები. დიდი მადლობა. ხო, რაღაცა არ მომეცა საშუალება რომ ამეღნიშნა და ეხლა. ნაი, მე მაინც აი ხო ხედა ვისე წავიყვანე საუბარი რომ მაინც აღნიშნებ თქვენ ეს ფაქტი. ესე იგი, სიმღერა, რომელსაც ახლა დავაპრემიერებთ, ქარიქრის, ხო, მასია. ეხლა მოგვიყევი აი ამ სიმღერის ისტორია. ნუ, ისტორია არის ესეთი. ნუ, პირველად ყოველისა ეს ლექსია, რომელიც ჩემს კრებულშია. სხვათაშორის თქვენს გადაცემაში მაქვს ეს ლექსი წაკითხული. ისე დღეს არ წაგვიკითხავ რა მე ლექს. ეხლა მეტყვი რა არ ვიცოდიო არ მოვედიო. მე ხო ზოგადად ესეთი გულმა ვიწყებ, რა თუ ლექსი არ მაქვს ამოღებული, სულ ემოციებში მავიწყდებ ხოლმე. ხო, კარგი, მე სხვა დროს იყოს, ხო? შემარწმუნოთ. ხო და ვამბობ იმას რომ ხო, იყო COVID-19-თან დაკავშირებით გახსოვთ რეგულაციები იყო, ისეთი ყველა ჩაკეტილი იყო და მოხდა ის რომ შეთე იყო ჩემთან სტუმრად. და უცბად წამოვიდა მელოდიური ფრაზა ჩემს ლექსზე, რომელსაც ქვია ქარიქრის. და მაშინ დაიწერა. მას შემდეგ ნუ გავიდა რაღაც გარკვეული პერიოდი, მე ამაზე მოხდა არანჟირების გაკეთება, მე თემას ოქროს ხელებით მოხდა მისი ბალანსი და მასტერინგი და შესაბამისად აი რაღაც გარკვეული პერიოდის გამო ნენელა ფრთხილად ვაკეთე და მოვედი თაკამდე რომ დაგვესრულებინა და თქვენამდე მოგვეტანა. ხო, ძალიან მიხარია, მოკლედ დღეს დაპრემიერდება გარდა დუეტისა, ესე იგი ჩვენს მსმენელებს შევახსენებ, რომ ჩვენს გადაცემაში დაპრემიერდა დუეტი პატა ყოლბაიას სიმღერა, რომელიც ბაჩო რამიშვილმა და თემო ხვიბრიანმა მოკვე წარმოადგინეს და წინა ჩართვაში მოვისმინე ჩვენ და ასევე კიდევ ერთი ახალი სიმღერა, რომელთაც ფაქტურად დასრულდება დღევანდელი ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, ქარიქრის ახალი სიმღერა, რომლის ესე იგი მუსიკის ავტორი გახავთ შეთე, ლექსი ეკუთვნის ბაჩო რამიშვილს, არანჟირება ეკუთვნის შეთეს, ბალანსი ეკუთვნის თემო ხვიბლიანს და ეს ყველაფერი ჩაიწერა სტუდიაში RAN Production. RAN Production, ხო, რომელიც ესე იგი ეპატიჟება ყველა იმ ადამიანს, ვისაც სურს რომ გახდეს ვარსკვლავი. ხო? კარგი და საომალო გეგმებზეც ვისაუბროთ ორიოდე სიტყვით ახალ სიმღერებზე, რომელიც უკვე გზაშია, ასე ვთქვათ, რომელზეც მუშაობთ. რამე ხომ არ დაგვშა ისეთი, რაც ნუ მუშაობთ და არ გვითხავს და არ გაგუშღერებია. ახალი სიმღერებიც გვაქვს, რომელიც თუნდაც გუშინაც გააკეთა ახალი სიმღერა. ნუ არ აქტიურად ვართ ჩართულები. თუმცა ესე რომ ვაკო როგორც ვთქვით, ფილტრაციას ვაკეთებთ. ანუ გვაქვს პერიოდი რაღაც რომ ჩვენ ვიმუშავთ ნელა, შვედა წნარად და შესაბამისად იწერება ბევრი სიმღერა შეეთეთ, ძალიან ბევრ კარგ სიმღერებს აკეთებს, იქიდან ვარჩევთ მე სიმღერებს და მე ნელა ვცდილობთ რომ ეს ყველაფერი რომ ჩაივლის უკვე იყოს ალბომი მისული ბოლომდე. და იყოს პრეზენტაციისთვის მზად, ხო? ნუ პირბადეების გარეშე რა. პირბადეების გარეშე რა თქმა უნდა. და ეს ყველაფერი ალბათ მარტისთვის, ალბათ მომავალ წელს მარტს გააცილებ. ძალიან მაგარი ხდება თუ მარტისთვის ყველა რეგულაცია იქნება მოხსნილი. ა დიდი იმედი გვაქვს და მე კიდევ ერთხელ ჯანმრთელობა მინდა გისურვოთ. ბევრი საინტერესო პროექტი, რომელიც ჩაიწერება RAN Production-ში. და ბევრი მოკლედ წარმატებები და საინტერესო პროექტები, რომლითაც გვესტუმრები ჩვენ რადიო არდაიდართოს ჩეშმარიტად ქართულ ტალღას და ჩემს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად.